ვარდავარის ანუ ფერიცვალების დღესასწაული ახალციხის გრიგოლ განმანათლებლის სომხურ სამოციქულო ეკლესიაში წირვით დაიწყო, რომელიც ტაძრის ეზოში განბანვის რიტუალით გაგრძელდა. სახარების მიხედვით იესო ქრისტე თავის სამოციქულთან ერთად თაბორის მთაზე ავიდა და ფერიცვალა. სწორედ ეს დაედო საფუძვლად დღესასწაულის აღნიშნას და მასთან ერთად წუწაობის ძველ ტრადიციას. წყლის შესხმით მორწმუნეები ერთმანეთს ჯანმრთელობასა და წარმატებას უსურვებენ. წყალი ამავდროულად განასახიერებს საღვთომათს. რიტუალის თანახმად ამ დღეს სომეხი ეროვნების ყველა წარმომადგენელი უნდა გაიკითხოს. ეს დღესასწაული როგორც სომხური სამოციქულო ეკლესიისათვის, ასევე ქართული მართლმადიდებლური სამყაროსათვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ფერისცვალების დღეს მთელი ქრისტიანული სამყარო აღნიშნავს. ვარდავარს ჩვენ წუწაობის რიტუალით ვასრულებ, რა დროსაც მრევლი ერთმანეთის წყლის შესმით ჯამთელობასა და წარმატებებს უსურვებს. საღამოს 6 საათისათვის დღესასწაული ღონისძიება ახალციხის ხელოვნურ ტბაზე გაგრძელდა. ახალქალაქის ქალაქისა და ახალციხის ანსამბლებმა შეიარაღებულ უცხოური კომანდები დაარაგეს. ღონისძიებას ადგილობრივი მოსახლეობის გარდა დედაქალაქის სპეციალური და ამისათვის მოწვეული წინდები დაეხმარნენ. მათ შორის საქართველოში სომხური სამოციქულო ეკლესიის წინამძღვარი ეპისკოპოსი ვარდავარი მიერ. Для армян это сегодня и как праздник, который совместно с очень древнейшим обычаем. Когда народ этот день ходит в церковь, и рядом церкви друг друга наливают водой, это символ чистоты. Сарис Христонер Цесасавли, Халхи Хабудовс, Исагайма Веласписада, Сампури Сайклесис, Мир, Табис Темит Мир, ღონისძიება. Ну, მონაცემთა თავისი გააკეთა ადგილი მისა, რომ ჩატაროს ღონისძიება. ვარდავართან დაკავშირებით ღონისძიებები ახალციხის ხელოვნურ ტბაზე სომხური სამოციქულო ეკლესიის სამრევლო საბჭოს ორგანიზებით გაიმართა. საღამოს ორგანიზატორის თქმით, დღესასწაულს ასეთი მასშტაბური საღეთხემდე არ ქონია. დღესასწაულისადმი მსგავსი სახის ღონისძიებების მიწვნას მომავალ წლებში. ვილისიდან უესტუმრეს ჩვენ ახალ კულტურულ განმანათლებლის ცენტრიდან ჰაიარტუნიდან ბავშვები გოანამ განსამბლი ახალქალაქის ვაჩანი ანსამბლის საცეკვაო და მომღერლები თბილისიდან სხვადასხვა მომღერლები და ჩვენი ახალციხის ცენტრის ბავშვები მონაწილეობას მიიღებენ. ვარდავარის სომხური სამოციქულო ეკლესიის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საზაფხულო დღესასწაულია ეს დღე, მორწმუნეებს განსაკუთრებულად უყვართ. ვარდავარი სიტყვა სიტყვით ვარდსა და სინათლეს ნიშნავს. დღესასწაული მოძრავია და ყოველი წლის ივლისის თვეში მაცხოვრის აღდგომიდან 98 დღესა და მე-14 კვირას აღინიშნება.